წიგნის საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით რუსთაველის თეატრში სხვადასხვა გამომცემლობის მიერ წარმოდგენილი წიგნების გამოფენა გაყიდვა გაიმართა. ღონისძიების მონაწილეებმა მკითხველებს თავიანთი გამოცემები განსაკუთრებული ფასდაკლებებით შესთავაზეს. გამოფენა გაყიდვა გამომცემლობთა და წიგნის გამავრცელებელთა ასოციაციის, კულტურულ ურთიერთობათა ცენტრის, ინტერნეტ-ტელევიზია არტარეას, პენკლუბისა და ელენე ახვლედიანის სახელობის ბავშთა სურათების გალერეის ორგანიზებით და კულტურის სამინისტროს, თბილისის საკრებულოსა და მერიის მხარდაჭერით გამართა. ასეთი ღონისძიებები არის გარანტი ჩვენი მომავლის. მე ახლა ველოდები თეატრალური უნივერსიტეტის სტუდენტებს და იმედი მაქვს, რომ ყველა ეწევა რუსთაველის თეატრში ამ გამოფენა გაყიდვას და ბაზრობას და მოუწოდებ, არ ვიცი, ცუდი სიტყვა ალბათ, მოუწოდებ ყველა ახალგაზრდას, რომ მოვიდეს დღეს და შეიძინოს ძალიან კარგი წიგნები რუსთაველის თეატრის ფოიეში. თქვენ ძალიან გვიხარია, რომ ვართ ამ ღონისძიების ორგანიზატორები, ამ დღესთან დაკავშირებული ღონისძიების. თავიდან ეს ღონისძიება იგეგმებოდა ღიაცის ქვეშ, კუსკი იყო ჩკინის სკვერში, მაგრამ უამინდობის გამო ეს ფორს მაჟორში გადმოქცეს რუსთაველის თეატრის შენობა, რისთვისაც მადლობა სულთით კულტურის სამინისტროს. ძალიან ბევრი ორგანიზაციის ეგიდით ტარდება. ასევე არის აქცია აჩუქე წიგნი, ზოგადად, რომ უფრო იყოს ასე თქვა საქართველოში იმის კულტურა მეტად, რომ აჩუქოთ ერთმანეთ წიგნები და გავუზიაროთ. და ჩვენ ძირითადი გზავნილიც ეს არის პრინციპში ამ ღონისძიების მოწყობით, რომ გავავრცელოთ წიგნები, ვიკითხოთ მეტი, ვაკითხოთ მომავალთაობას. გამომცემლობა ინტელექტი და გამომცემლობა არტანაჯი ტრადიციულად წიგნის თვისთვის ყოველთვის განსაკუთრებულად ემზადება ხოლმე. ეს თითოეული ჩვენი კითხველისთვის არის წიგნის დღესასწაული. სწორედ ამიტომ ჩვენ გვინდა, რომ მათ გარკვეული საჩუქარი მოუწყოთ ხოლმე ამ დღეს და ჩვენი წიგნები მნიშვნელოვანი ფასდაკლებით შევთავაზოთ. დღეისთვის ჩვენ გვაქვს 15-დან 40%-მდე ფასდაკლები ჩვენს გამოცემებზე. ამიტომ ყველას ველოდებით რუსთაველის თეატრში. Facebook-ით საშუალებით ნახე გუშინ საღამოს და დღეს ის გამოვიარეთ გაკვეთილების შუალედში. ეს ძალიან გამიხარდა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი საინტერესო წიგნი იყო, ძალიან ფასდაკლებით, ანუ დიდი ფასდაკლება იყო და კარგი იქნება თუ ხშირად გამოიმართება ასეთი წიგნის დღეს.